Грознош мэри Муслим Хурчеви, რომელიც თბილისში და ბათუმში იმყოფებოდა ქართულ ჩინოვნიკებს შეხვდა, ამის შესახებ ინფორმაციას კომერსანტ რუ ავრცელებს. Გამოცემა ხაზს უსვამს იმას, რომ Хурчевის არაოფიციალური ვიზიტი საქართველოში მას შემდეგ შედგა, რაც საქართველოს ხელისუფლებამ კაპანკისის ხეობაში რამდენიმე სპეცოპერაცია ჩაატარა. Კომერსანტის ინფორმაციით, Муслим Хурчевმა, რომელსაც ხშირად Рамзан Кадировის მარჯვენა ხელსაც უწოდებენ, არაერთი შეხვედრა გამართა საქართველოს ხელისუფლებისა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების წარმომადგენლებთან. Გამოცემა იუწყება იმის შესახებაც, რომ Хурчеви ბათუმში კვირას ჩავიდა, მას შემდეგ კი რაც მისი საქართველოში ყოფნის შესახებ ინფორმაცია რუსთავიორის ეთერში გაჟღერდა, ქვეყანა სასწრაფოდ დატოვა და ჩეჩნეთში დაბრუნდა.